გამარჯობა, მე ვარ ირაკლი მახარაძე, კინორეჟისორი. დიდი ხანია მუშაობ გურულების და გურის ისტორიაზე, თუმცა ისტორიკოსი არა ვარ, ეს ჩემი ჰობია. და რამდენიმე წიგნის მას გამოცემულია, მაგალითად 150 ამბავი გურიასა და გურულებზე, გურიის რესპუბლიკა, ველური დასავლეთ მხედრების გურულები რო ჯიჯდობდნენ ამერიკაში, გურული ფირალები და ამ შემდეგ ყველაფერი ჩამოვიდანე. ახლა მინდა მოგიყვიოთ ბევრისთვის უცნობი ისტორიის შესახებ, რომელიც გურულებს ეხება. ცნობილი პოლიტიკოსი, იურისტი და სამხედრო მოღვაწე ვერმახტის გენერალი შალომ მაღლაკელიძე თავის მოგონებებში წერს ერთი დაკარგული დოკუმენტის შესახებ, რომელიც შეადგინა ალიხან ვავარსკის, ეს ის ალიხან ვავარსკია, დასავლეთ საქართველოს და გურია რომ ავაოხრა, მის მიერ დანიშნულმა ოზურგეთის მაზრის უფროსმა ზაკუსოვმა და მეფის ნაცვლის გვერდისავლით, ამის ნება კი ჰქონდა, ნიკოლოზ მეორეს გაუგზავნა იმ დროიდან მეფეს. ეს ხდება გასული საუკუნის დაწყებაში. და იქ ესეთი სიტყვები იყო, ჯერ რუსულად წაიგითხავთ. Гурицы, как племя, преступное по природе, по своему рождению, преступное неисправимое, со всеми семьями должны быть выселены в отдаленные губернии Сибири. Ბიჯო, გურულები როგორც ტომი დამნაშავეა თავისი ბუნებით. ასეთები ყოფილვართ. დამნაშავე და გამოუსწორებელი, თავისი ოჯახებით უნდა გადასახლებულნი იყვნენ ციმბირის შორეულ გუბერნიებში. გურულები რომ არასანდო ხალხად იყო მიჩნეული მეფის მთავრობის მიერ, ამას ცხადყობს ჟანდარმერიის პოლკოვნიკის როჟანოვის წერილით, სადაც ის წერს, ტერმინი გურული ეტიმოლოგიურად აღნიშნავს მუდმივ ყაჩაღს, вечный разбойник. და ამას შემდეგარად ხსნის. ეს სიმართლის შეესაბამება, რადგან თურქეთთან მუდმივად შეტაკებებმა გოგოების გულისათვის ეს ხაზგასმული აქვს. მეორე მხრივ შავ ზღვაზე მცურავ ვაჭრებზე საზღვაო თავდასხმება გურულებისგან შეხვდა მამაცი და განვითარებული ყაჩაღები. ყაჩაღობა იმდენად შევიდა მათ ჩვევებში, რომ თავადები, მემამულეები და მღვდლები სათარეშოდ თავის გლეხებთან ერთად დადიოდნენ და დღეს გურულები ქართველთა შორის წარმოადგენდა ყველაზე განვითარებულ და მებრძოლ ხალხს. ყაჩაღობამ რა ასწავლა. საინტერესოა ახლა ამ რაპორტის შემდეგი ბედიც. ის ჩაუვარდა ხელში მეფისნაცვალ ილარიონ ვარანცოვ დაშკოვს და საკუთარი ხელმოწერით გადაუგზავნა მეფეს. ნიკოლოზ მეორე კი ვარანცოვის აღზრდილი იყო. იმასაც მოგახსენებთ, რომ პირველი მსოფლიო ომის დროს ვარანცოვის მიერ შექმნილი კავკასიელი მუსლიმებით დაკომპლექტებული ველური დივიზიის უფროსად მეფის უმცროსი ძმის განდეგილი მიხეილ რომანოვის დანიშვნა მეფის ნაცვლის იდეა იყო, აი ვარანცოვ დაშკოვისა. ეს მიუთითებს თუ რაოდენ დიდი გავლენა ჰქონდა ვორონცოვს ნიკოლოზ მეორეზე. როგორც კი წერილი მიიღო, ნიკოლოზმა ზედ წააწერა ბიძია ილარიონს ნიკისაგან, შემოკლებით ნიკოლოზისაგან. ანუ თავად მან რაპორტი არ განიხილა, როგორც გენეროსო, ისე მოიქეციო. ვარანცოვ დაშკოვმა კი არც აცია და არც აცხელა და დოკუმენტს წააწერა. ამასაც რუსულად წაიგითხავთ. Feldfebel Zakusov, мазрис упрос Feldfebeli уцода. Находясь на посту уездного начальника, называет племенем гурийцев, не зная даже, что гурийцы такие же грузины, как все остальные, может быть даже лучше, потому что они говорят общим литературным грузинским языком. Feldfebel немедленно должен быть отстранен за незнание, за неумение управлять. Ეხა ქართულად. Feldfebeli Zakusovი, რომელიც მაზრის უფროსის თანამდებობას იკავებს, ტომს უწოდებს გურულებს. მან ისიც არ იცის, რომ გურულები ისეთივე ქართველები არიან, როგორც ყველა დანარჩენი, შესაძლებელია უკეთესიც, რადგან ისინი საუბრობენ საერთო ლიტერატურული ქართული ენით. Feldfebeli დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს დაკავებული თანამდებობიდან უცოდინეობისა და მართვის უნარობის გამო. აი ესე გადაწყდა Feldfebelis ბედი და გურულების ბედი. მოკლედ რომ მოვჭრა, საკუთარ წინ დაუხედულობას შეეწირა პოლკოვნიკი Feldfebeli Zakusovs ბედი. და ჩვენ კიდე გურულები კი და ჩვენი წინაპრები გადარჩენ გადასახლებად, თორე ახლა საცხა ციმბირში ვიქნებოდით. აი დღეისთვის ეს იყო, დიდი მადლობა.